Strasburgidan miqebuli uarish miuxedevat niga guaram yak qeqnis parglebs garet samartlebrevi davis gagrzelebas anonsebs tale kompaniam tavaris damputznebeli mis sinaamde 2022 tsels gamotaneli gamamtqunebeli ganachenis gasachorebas amjerat garos ademenis uflebata komitetshi apirebs. Strasburgis gadatsqvetleba romlitats sakartvelodan gagzavneli sachivari gansakhilvaladats ki ar miigas prezidentis mer shetsqalebuli da politikashi dabrunebuli niga guaramiastvis sando ar aris. Partia akhalis ert-erti lideri evropul sasamartlos chashmaritebis ert-ert instantsia dar miichnebs. Sakme romelsats guaramias asachiurebs telekompania Rustavioshi misi khelmzghanelobis periodse xeba. Ratom ar miigo Strasburgma sakme tsarmoebashi proceduruli kharvezebit uplebebis darghovis faktebis ar arsebopa. Imis miuxedavad rom 2 tslis tsin gamotaneli ganachenis revizia Strasburgma saertod archatvala sacherot mosamartle Lasha Chxiqvadzis verdikts politikurat motivurebulad miichnevs opozitsia. Საერთაშორისო სასამართლოდან არასასამართლო ორგანომდე სტრასბურგიდან უარის მიღების შემდეგ ნიკა გვარამია გასაჩივრების შემდეგ გაჩერებად გაერთიანებული ერების ორგანიზაციას ასახელებს. ყოფილი მშჯავრდებული და ახლა უკვე პარტია ახალის დამფუძნებელი ამის შესახებ სოციალურ ქსელში იტყობინება. 2022 წლის 16 მაისს საქართველოში მისდამი გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენის გასაჩივრებას ის ახლა უკვე გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტში შეეცდება. Ამ მიზნით მან სტრასბურგს უკვე მიმართა, თუმცა საერთაშორისო სასამართლომ მისი სარჩელი განხილვაში საერთოდ არ მიიღო. Ამ გადაწყვეტილების გამო გვარამიას Facebook პოსტებში მარტივად იკითხება სტრასბურგისადმი უნდობლობა და წყენა. Ბოლო დღეებია მეკითხებიან სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ჩემს საქმესთან დაკავშირებით. Ყველას ცალ-ცალკე რომ არ უპასუხო, აქ დავწერ. Ჩემს გაოგნებულ ამერიკელ და ბრიტანელ იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება და ჩემი საქმით მივდივარ გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტში, რომლის მანდატი მთელ მსოფლიოზე ვრცელდება და რომელსაც ნაკლებად აინტერესებს ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები. კომიტეტის გადაწყვეტილება შესასრულებლად სავალდებულოა საქართველოსთვის და მის პრაქტიკაში მრავლადაა საქმეები, სადაც სტრასბურგის გადაწყვეტილება, მით უმეტეს ერთი მოსამართლის გადაწყვეტილება დასაშვებობაზე სრულიად უგულებელ ყოფილია და სხვა შინაარსის დასკვნებია გაკეთებული. Ქართულმა მართლმსაჯულებამ გვარამია დამნაშავედ ცნო ტელეკომპანია რუსთავიორის ხელმძღვანელობის პერიოდში უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების საქმეზე და 3 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. ის ერთ წელიწადში პრეზიდენტმა შეიწყალა. მიუხედავად იმისა, რომ თავად ნიკა გვარამია ოპოზიციის ნაწილი და არასამთავრობო სექტორის საქმეში პოლიტიკურ სარჩულს ხედავდა, სტრასბურგის სასამართლომ ეს გარემოება ვერ დაინახა და გვარამიას უფლებების შესაძლო დარღვევის შესწავლაც კი არ ჩათვალა საჭიროდ. Ისგან განსხვავებით სტრასბურგზე კრიტიკულ ჭრილში საჯაროდ საუბარს ერიდება ოპოზიციის ერთი ნაწილი და ამბობს, რომ სავარაუდოდ ადვოკატებმა საჩივრის წარდგენისას პროცედურული ხარვეზები დაუშვეს. ოპოზიციაში არიან ისეთებიც, ვინც გვარამიას გაეროსთვის მიმართვის სტრატეგიას არ იწონებს. ამ საქმის დასრულება ჯობია, მე ამას ვუშვებდი ნიკა გვარამიას, მისი გადასაწყვეტია როგორც ასეთი, მაგრამ არ სტრასბურგში არ იყო წასაღები ჩვენ. Politicosebri vor da, am crezut că n-aș fi văzut să am arătat cu asta. Dar ușor politicul a copilul nu nici gura mi-a să acel opoziție. N-ați văzut la tavari propagandiste, s-au mărit să dai cele cei mulți. Romitat cu arăvi nărzi, se crește ar arăvi nărzi dară. De să arse os milioane argumente Strasburg. Și rodi să ce o dobru să acel obiect ar mi-i leva gânsa. Strasburg își așa mă arts să ne mădugom își așa mă tot ce mi s-a făcut să consiga arts mă controlebele. Ის არის ადამიანის უფლებების დაცვაზე ზედამხედველი ორგანო. შესაბამისად, თუ მან სარჩელი არ მიიღო, მან ჩათვალა, რომ ადამიანის უფლება არ დარღვეულა. სტრასბურგის სასამართლოსთან დაკავშირებით სკეპტიციზმი გამოხატა, მე არ მივესალმები ამას, მაგრამ ნიკა გვარამია არის ადამიანი, რომელიც იბრძვის საკუთარი უფლებების დასაცავად და რა თქმა უნდა, თუ მან სტრასბურგში ვერ მიიღო ის, რაც სასწრის რომ უნდა მიიღო, მიმართა რა თქმა უნდა, გაეროს კომიტეტი. Თუ მე პოლიტიკური პატიმარი ვიქნებოდი და სტრასბურგი მეტყოდა, რომ არ ხარ პოლიტიკური პატიმარი, ვიტყოდი, რომ არ ვენდობი სტრასბურგს, ან თუნდაც ამას ვერ ვამბობ, იმიტომ რომ ასეთი საქმე არ მქონდა. ჩემი საქმე არ არის, სწორი იყო, არ იყო სწორი, ამას განსაზღვრავს დრო და განსაზღვრავს ის ჯგუფი, რომელიც მუშაობს ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით. Მაგრამ გვარამია პოლიტიკური პატიმარია? რა თქმა უნდა, როცა ავტომანქანის გადაადგილების გამო კომპანიის კუთვნილის აკავებენ ადამიანს, ეს არის რა თქმა უნდა პოლიტიკური მოტივი. გვარამიასადმი საერთაშორისო სასამართლოს მიერ ნათქვა მიუარი მართველი გუნდისთვის, ზოგადად ქართულ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით არსებულ სპეკულაციებზე და ცრუ ბრალდებებზე ახდილი ფარდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სტრასბურგმა ერთი მხრივ დაადასტურა გვარამიას დანაშაული, მეორე მხრივ კი მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძის განაჩენის კანონიერება. მართველ პარტიაში იხსენებენ რუსთავიორის ყოფილი დირექტორის საქმის ირგვლივ 2 წლის წინ ატეხილ აჟიოტაჟს და ამბობენ, რომ ამით გარკვეულმა ძალებმა მათ შორის
რამდენიმე უცხოელმა დიპლომატმა ქართული სასამართლოს იმიჯი დააზიანა. დღეს ამ ადამიანებისგან ხელისუფლება განმარტებებს მოითხოვს. Ratpona guaramia este salian tkivneulia, is gadats kudleba romelits miigo Strasburgis sasamartlom, is kidevertfol daesva taws gamgamrdol Europol instituts, rasats kia Strasburgis adamianis uplebata Europoli sasamartlo da mistvis es gaerosvis mimartva aris ragatsa patara triuki, romitas tilops rom gaikts'es am zalian tkivneul gadats kudlebas mistvis tkivneul gadats kudlebas, tuntsa ratkomanda sazgodoba khedavs qolapers da guaramia ver gaekts'eva imas, rom Strasburgis sasamartlom realurat da dastura, misi dam nashaveba. Misi gadasatsqvetia, kad sadats unda ik tsavides, sadats unda ik tsaigos misi sakme. Realoba aris erti is, rom sasamartlo gadasqvetileba, romelits ikna migebuli, sakartvelos sasamartlo gadasqvetileba, es aris sori, Strasburgis sasamartlomats ki ar daakmoqopila da, no ar vitsi, amaze meti sad unda tsavides, ubralod ver tsaromedgeli. Realoba aris erti, ubralod, ro is ipo damnashave in konkretul sakme. 15 jer utkhres uari aim kriminal წარსულის ხალხს და მათ ორგანიზაციებს, რომ ქართულ სასამართლოს ენდეთ. Მე რამდენად გაამართლა სტრასბურგის სასამართლომ ქართული სასამართლო, მას შეიძლება ძალიან კრიმინალური წარსულის მქონე ადამიანებმა გაასაჩივრეს ქართული მასწავლებლების გააწყვეტილება. ხელისუფლების წარმომადგენლების შეფასებით გასამართლებული ნიკა გვარამიას და ნიკა მელიას როგორც კრიმინალების ტანდემი პოლიტიკაში მიუღებელია. ოპოზიცია კი ამაში პრობლემას ვერ ხედავს. როგორია საზოგადოების დამოკიდებულება მსჯავრდებული ყოფილი მაღალჩინოსნების პოლიტიკური აქტივობების მიმართ, ამას ამომრჩეველი ოქტომბერში გადაწყვეტს.